რამდენიმე დღეში წერეთლის ქუჩის 30 ნომერში მდებარე რეაბილიტირებული მე-12 საბავშვო ბაღი მუშაობას განაგრძობს. ახსაზრდელების მისაღებად რეგისტრაცია უკვე დაიწყო. სააღზრდელო პროცესი აქ სარემონტო სამუშაოების გამო ერთი წლით იყო შეჩერებული. ბაღების გაერთიანების დირექტორის ინფორმაციით განახლებულ საბავშვო ბაღს ის ახსაზრდელები და თანამშრომლებიც დაუბრუნდებიან, რომლებიც ამ ხნის განმავლობაში ქალაქში არსებულ სხვა საბავშვო ბაღებში იყვნენ გადანაწილებული. მე-12 ბაღში დღეისათვის 255 ახსაზრდელის ადგილია. უახლოეს დღეებში ვაპირებთ ნომერ მე-12 საბავშვო ბაღის გახსნას და მშობლებს ვთხოვთ, რომ დაიკავონ თადარიგი და დაარეგისტრირონ ბავშვები ჩვენი რეგისტრაციის მიხედვით. ის ახსაზრდელები, რომლებიც გადანაწილებული იყვნენ მე-12 საბავშვო ბაღიდან, მშობლის სურვილიდან გამომდინარე სხვადასხვა საბავშვო ბაღებში, ყველანი უკლებლივ დაუბრუნდებიან ნომერ მე-12 საბავშვო ბაღში.